მე გობრებო, ახლა მე მინდა გესაუბროთ ქარტიაზე, რომელიც დღეს არის აქტუალური თემა და რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ საკმაოდ დიდმა პოლიტიკურმა სპექტრმა, ოპოზიციურმა მოაწერა ხელი და ცირანაწინ არ მოაწერა. რეალურად მე ამ ქარტიას, ქართულ ქარტიას ვერც ვეძახი, ეს არის პირობით, ეს არის სალომეს ქარტია. გამომდინარე იქიდან რომ ეს ქარტია რეალურად არის სალომეს შექმნილი, უბრალოდ რაღაც რეკომენდაციები გაიარა, მიიღო პოლიტიკური პარტიებისგან, მაგრამ საბოლოოდ რასაც მაინც თვითონ თვლიდა სწორად და თვითონ თვლიდა საჭიროდ, ის პუნქტებია შესული ამ ქარტიაში. მე რას ვფიქრობ, რატომ უნდა შექმნათ ქართული ქარტია და როგორი უნდა იყოს? ეთქვით ახლა, ქართული ქარტია რეალურად მართლა რო ქართული იყოს, ეს უნდა იყოს შინაარსზე დაფუძნებული ერთობა. შინაარსზე დაფუძნებული პუნქტები უნდა იყოს იმას ჩადებული, რომელიც უნდა იყოს ყველა შემთხვევაში მარტივად გასაგები როგორც ოპოზიციური სპექტრისთვის, ასევე მოსახლეობისათვის, ამომრჩევლებისათვის. უნდა ამომრჩევლებმა იცოდნენ მათი პოლიტიკური პარტიები რაზე აწერენ ხელს, რაზე იღებენ პასუხისგებლობას. აუცილებელი არის რომ ამ კონკრეტული ქარტით პასუხისმგებლობა თანაბრად იყოს პროპორციულად გარკვეულწილად იყოს გადანაწილებული ხელის მომწერებზე და არ იყოს მხოლოდ ერთ ადამიანზე დაკისრებული პრეზიდენტზე მთლიანი პასუხისგებლობა ამ ქარტის პირობების შესრულების. ასევე ვფიქრობ რომ აუცილებლად უნდა იყოს ფართო განხილვებისა და საერთო ოპოზიციური კონსენსუსით მიღებული, რადგან ეს უნდა ერთობა ზოგადად, ერთობა და უნდა შეიქმნას ერთობა აუცილებლად შინაარსის გარშემო, მართლა ერთობა უნდა იყოს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ ეხა ერთ ადამიანმა შექმნას ქარტია, ფურცელს ფურცელი შემდეგ მაგდერ დადოს და მთელ ოპოზიციურ სპექტს მოსთხოვოს ხელმოწერა და თუ ხელს არ მოაწერენ ისინი რაღაცა ერთობიდან განდევნილად ჩაითვალონ, უბრალოდ უშინა ასო მგონია და თავის მოტყუება და სიყალბეა რომ ვითომ ამ ქარტიას რაიმე რეალური ღირებულება გააჩნდეს. ასე რომ მე როგორც გიჩის პოლიტიკოსი და როგორც რეალურად პირველ რიგში საქართველოს მოქალაქე ვფიქრობ რომ აუცილებელია საქართველოს პრეზიდენტი და მთლიანი ოპოზიციური სპექტრი იყოს მზად და გამოთქვან მზაობა იმისთვის რომ დაასხდნენ საჯარო განხილვების შედეგად და მიიღონ ეს ქარტია როგორც ნამდვილი ქართული ქარტია.